მოხმრავლობა კი არა, აი აქ ისინი არიან რა ქვია ბიჭები. აი ეს სასრიალოთ რომ მიყავს ხოლმე ბავშვები. ჩაგვივარდა სეზონიო, საერთოდ ხალხი არ არის, საერთოდ არავინ არ არის. ამ ესეთი ამდი საერთოდ ხალხი არავინ არ მოდის საერთოდ და წყალი ხო საერთოდ გრაფიკით გვეწოდება, რამოდენიმე საათი ქონდა. დღეს 2 საათი თქონდა. გათბობაც გვეთიშება, იმიტომ რომ წნევა واردება, წყალი რადგან არ არის და ვართ ესე გაყინულები და უწყლოთ რა. ზიდა ვამწყლებს მაღაზიიდან 6-6 ლიტრიანები ამომაქვს ხოლმე და ვართ ესე რა, ძალიან რთული პირობებია. ნუ პირველი რიცხვიდან წყალი არ გვაქვს. დღევანდელი დღის ჩათვლით და რავი, მე მოქვს მოვა ამ ორ დღეში მაინც. რთული არ არის ბავშვებთან ერთად. ნამდვილად არის, ძალიან რთული, გაუსადაც პირობებია. ნუ აქაც რომ არ იყიდებოდეს, არ ვიცი რა უნდა გვექნა. მისაღებში რამდენი კითხე, ანუ თვითონაც არიციან, იძახეო, ანუ საცავები წყალი არ მოდის და არც ვერ გვცავენ, ანუ სწორ პასუხს რა. აქ და რაღაც ზომები უნდა მიიღოთ რა. გაითვალისწინებინათ ამ ესეთ გაუსადაც პირობებში როგორ ყოფილიყავით ჩვენ. მიდი, ახლა დამსვენებლები. რა თქმა უნდა, ანუ გაიხვედნენ სასტუმროში, საერთოდ ანუ ქართველები ყავართ შემორჩენილები. დაინარჩემა ყველამ დატოვა სასტუმრო. თბილი ფიდან ვარდდა. და ვიცოდით უკვე აქ რომ წყალი არ იქნება, ამიტომაც მეორე წყალი მოვიტანე და და ვეცდებით რომ საჭირო თახში მეორე სახში არ ვიაროთ, იმიტომ რომ მე ჩარეს ხარ შეიძლება. მე კიდე თუ გარეთ არის საჭირო თახი გავდივართ, იმიტომ რომ სახში არა. და რო დაბანისთვის არ ვოფლიანებით ვეცდებით.